ეს არის ახალი ცხრაზე. ზაზა სოფრომაძეს სამართალდამცავებმა ძველი საქმე გაუხსენეს. ნინო ბურჯანაძის თანაგუნდელი პროკურატურაში 8 წლის წინანდელ დოკუმენტაციაზე დაჰკითხეს. გამომძიებელი დასკვნებით დაინტერესდა, რომლებიც სოფრომაძემ სოციალური დაზღვევის ხელმძღვანელობის დროს გასცა. ბურჯანაძის პარტია 18 საათიან დაკითხვას პოლიტიკური მოტივით ხსნის. თავად სოფრომაძე კი პოლიტიკურ ანგარიშსწორებას გამორიცხავს, თუმცა იქვე დასცეს, რომ ძველ საქმეზე ადრეც არაერთხელ დაკითხეს. ზაზა სოფრომაძე გუშინ გვიან საღამოს პროკურატურიდან 18 საათიანი დაკითხვის შემდეგ გამოუშვეს, როგორც თავად ამბობს, სამართალდამცავებმა ის ძველ საქმიანობასთან დაკავშირებით დაკითხეს. თვითონ პროცესი ჩვენების მიცემის მიდაგეთრათ, რომ საკმაოდ კორექტულად წარიმართა, არანაირ სხვა ტიპის ზემოქმედებას ადგილი არ ქონია, თუმცა დამეთანხმებით ალბათ, რომ საკმაოდ არასასიამოვნოა, როდესაც თილის 4 საათზე 10-მდე პოლიციელი, სამოქალაქო ფორმაში ჩაცმული თუ პოლიციელის ფორმაში ჩაცმული, სახლში მოდის და ვერც გიხსნის თუ რისთვის და სად უნდა წავიდეთ რამდენიმე წუთით გასასაუბრებლად. ეს მხოლოდ მე გაირკვა, როდესაც ჩვენ მივედით თავად პროკურატურაში. საფრომაძე 2006 წლამდე სოციალური დაზღვევის ფონდს ხელმძღვანელობდა. სამსახურებრივი უფლებამოსილების გადამეტების გამო ის სამართალდამცავებმა დააკავეს, თუმცა 8 თვეში გაათავისუფლეს. სოფრომაძის დაკავება მისმა თანაპარტიელებმა საგანგებო პრესკონფერენციაზე პოლიტიკურ ზეწოლად შეაფასეს. პარტიის გენერალური მდივანი ამბობს, რომ ხანგრძლივი დაკითხვა წინასაარჩევნო პერიოდს საეჭვოდ დაემთხვა. ის რა შეკითხებსაც უსვამდნენ მას კავშირი მის პოლიტიკურ მოღვაწეობასთან არ ქონდა, თუმცა ჩვენ მაინც ვთვლით, რომ ეს იყო პოლიტიკური აქტი, ვინაიდან ზაზა არის ერთ-ერთი ლიდერი ჩვენი პარტიისა, ამიტომ ის საქმიანობა, დღევანდელი საქმიანობა დაკავშირებულია პოლიტიკურ პარტიასთან. კონკრეტულად რა აინტერესებდა სამართალდამცავებს? ამის შესახებ შინაგან საქმეთა სამინისტროსა და პროკურატურაში არ საუბრობენ. დემოკრატიულ მოძრაობაში კი არ გამორიცხავენ, რომ თანდათან ხელისუფლებამ მათ ლიდერებზე ზეწოლა გააძლიეროს.